მოგესალმებით. ჩვენ ახლა ვიმყოფებით კასპიის ზრდასრულთა განათლების ცენტრში, სადაც მიმდინარეობს არაერთი სახელობო სასწავლო კურსები. მათ შორის გახლავთ self-makiaჟის ექსპრეს კურსიც. ჩვენს გვერდით არის ქალბატონი მარიშკა პაიჭაძე, ამ კურსის დამაარსებელი კასპიის ზრდასრულთა განათლების ცენტრში და ასევე მისი ტრენერი. უკვე 12 წელია ქალბატონი მარიშკა ამ კურსს წარმატებით ახორციელებს და მოთხოვნა დღითი დღე იზრდება ამ კურსის შესახებ. მოგესალმებით ქალბატონი მარიშკა. მოგესალმებით. ძალიან გთხოვთ გვესაუბროთ ჩვენს მსმენელს გააცნოთ თქვენი კურსის დაარსების დღიდან დღემდე რა მაგალითები გაქვთ, საიდან დაიწყეთ და სად ხართ დღეს? ამ სფეროში მე დაახლოებით 20 წელია ვარ ასევე ტრენერი, შევქმენი არაჩვეულებრივი სახელმწიფო პროგრამა მაკიაჟის შიდა ქართლში. ახლა უკვე 2 წელია თანამშრომლობ კასპიის დასრულთა ცენტრთან და ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივი შედეგები. აქ შევქმენით საოცარი კურსი, ეს არის ექსპრეს self მაკიაჟის კურსი და რატომ არის ეს გამორჩეული სხვა კურსებისგან? თქვენ შეგიძლიათ ზუსტად 1 თვეში გახდეთ პროფესიონალი ვიზაჟისტი. ასევე საკუთარ თავზე გაიკეთოთ სწორედ მაკიაჟი, წარბის კორექცია, სახის მოდელირება და ყველაფერი ის, რაც სჭირდება ქალბატონებს. ქალბატონი მარიშკა, დაინტერესებს ჩვენს მსმენელს კურსი მხოლოდ პრაქტიკულია თუ თეორია და პრაქტიკა ერთად არის კურსის ფარგლებში მოქცეული და ასევე მოსულ ბენეფიციარს, მოსულ მსმენელს დახვდება თუ არა ადგილზე ყველა საჭირო ინვენტარი თუ მასალა კურსის განმავლობაში რაც იქნება საჭირო. ძალიან საინტერესო კითხვაა და ამომწურავ პასუხს გაგცემთ. პირველი ის რომ სწავლება მიდის თეორია პრაქტიკა ადგილზევე დაგხვდებათ თქვენ ყველა საჭირო უმაღლესი ხარისხის ინვენტარი და სახარჯი მასალა. ამას უზრუნველყოფთ თქვენ ფაქტიურად არაფერი არ გჭირდებათ, უბრალოდ მოდიხართ, ესწრებით ლექციას და ზუსტად 8 გაკვეთილში, 8 ლექციაში თქვენ სწავლობთ იმას, რაც უნდა ისწავლოთ 3-4 თვეში. ძალიან კარგი, მადლობა საჭირო და საინტერესო ინფორმაციისთვის. ასევე მაქვს კითხვა. არის თუ არა ასაკი შეზღუდული და გქონიათ თუ არა წარმატებული ისტორიები? პირობითად, თქვენი კურსის გავლის შემდეგ თუ თვით დასაქმებულები თუ გყავთ, ან საათმე რაიმე სალონში თუ იქნა, ან ესთეტიკის ცენტრში დასაქმებული ესე თუ ის ბენეფიციარი? ასაკი არ არის შეზღუდული, ყავს 14 წლის სტუდენტით და ყავს 45 წლის ბენეფიციარიც. შესაბამისად, ყველა შეუძლია ისწავლოს, გაიაროს ეს კურსი და რა თქმა უნდა, დიახ, ყავს ჩვენი დასაქმებულები, რომლებმაც შეძლეს საკუთარი საქმის რეალიზება, მუშაობენ სალონებში ან საკუთარ სახლში. აქვთ მოწყობილი სამუშაო კუთხე და არაჩვეულებრივად მანიპულირებენ ყველა იმ საქმიანობით, რაც ისწავლეს და შეიძინეს ჩვენთან. კი ბატონო, მადლობა. ქალბატონი მარიშკა, როგორც ვიცი, თქვენ გაქვთ ასევე სალონი, ესთეტიკის ცენტრი კასპიის მუნიციპალიტეტში, ქალაქ კასპში უშუალოდ და მაინტერესებს თქვენს მსმენელებს თუ აქვთ რაიმე დამატებითი ბენეფიტი იმ სახით, რომ შესაძლოა დაასაქმოთ თქვენთან სალონშივე. დიახ, არის ერთ-ერთი ჩემი ბენეფიციარი მუშაობს ჩემთან და ვფიქრობ, რომ შესაძლებელია ასეთი რამის გაკეთება, კიდევ უფრო გავფართოვდებით. მოხდება ის, რომ კასპიის რაიონში შიდა ქართლში ქალებისთვის იქნება არაჩვეულებრივი საშუალება, რომ ისწავლონ და გაიარონ ეს ექსპრეს კურსები, შეცვალონ საკუთარი ცხოვრება. ქალბატონო მარიშკა, კიდევ გვაინტერესებს თქვენ აღნიშნეთ, რომ სხვაგანაც გიმუშავიათ ამ პროფილით, რაც ძალიან სასიამოვნოა და თქვენს პროფესიონალიზმს უსვამს ხაზს, თუმცა მინდა ასეთი კითხვა დაგისვათ. რა არის, რა გამოარჩევს კასპიის ზრდასრულთა განათლების ცენტრის ბენეფიციარებს? რა ემოციაა თუნდაც ის, რაც კონკრეტულად ამ ცენტრში, ამ კურსის განმავლობაში მიგიღიათ? თუ არის ასეთი მაგალითი, რა თქმა უნდა. ნამდვილად არის განსხვავება, იმიტომ რომ მე დიდი ხანია ვარ ამ სფეროში და ვასწავლი, ან როგორც ტრენერი უკვე შემდგარი ვარ დაახლოებით
დაახლოებით 18-17 წელი და გამორჩეულად მინდა აღვნიშნო, რომ სულ სხვა ემოცია მოდის ზრდასრულთა ცენტრში არსებული ბენეფიციარებისგან. ისინი ისეთი მონდომებულები არიან, მზაობა აქვთ, 100%-იანი მზაობა აქვს, რომ ზუსტად ერთ თვეში შეძლონ და აითვისონ ყველაფერი, რასაც ჩვენ მათ ვაძლევთ. საოცარი სტუდენტები არიან, საოცარი ბენეფიციარები არიან და არ ვიცი, მე ძალიან კმაყოფილი ვარ. ძალიან კარგი, სწორედ ამაზე მინდოდა ხაზი გაკეთოთ, რომ თუნდაც ფორმალურ და არაფორმალურ განათლებას შორის არის სხვაობაც და ზრდასრულებისთვის, თუნდაც კასპიის მუნიციპალიტეტში მცხოვრები მოსახლეობის ქალბატონები, რომლებიც არიან ზრდასრულები, თუნდაც 45 წლის ასაკში იძენენ ახალ პროფესიას და რა თქმა უნდა არაფორმალური განათლებაც და გარემოც გულისხმობს იმას, რომ დიასახლისობას ან სხვა საქმიანობას შეათავსონ ეს დამატებითი საქმიანობა და დამატებითი სწავლა. და ალბათ თქვენ მორგებული გრაფიკიც გექნებათ, ხომ? აი ამის შესახებაც, იმიტომ რომ შეიძლება ისეთ ადამიანებს დააინტერესოთ ამ სიუჟეტის მოსმენის შემდეგ თქვენი კურსი, რომლებიც არიან ასევე დაკავებულები, საქმიანობენ სხვა პროფილით და რამდენად ხელშეწყობა ექნებათ თუნდაც ფორმალური განათლებისგან განსხვავებით. მადლობა, კარგი შეკითხვა. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერ ასაკში ადამიანს, ქალებს რეგიონში მივცეთ საშუალება, რომ შეცვალონ საკუთარი ცხოვრება, გამოამჟღავნონ საკუთარი რესურსი და ჩვენ ამის შესაძლებლობებს ვაძლევთ. რაც შეეხება დროს და განრიგს, გვაქვს ორი ჯგუფი, არის დღის პირველ ნახევარში და არის უკვე საღამოს ჯგუფი. კვირაში 2 დღე მიმდინარეობს სწავლება, ლექციები და აბსოლუტურად მორგებულია სტუდენტებზე ეს პროცესი, სასწავლო პროცესი. ჩვენო მაყურებელო, მარიშკა აიჯაძესთან ერთად არის მისი ყველაზე პატარა ბენეფიციარი ელენე, რომელიც გახლავთ 14 წლის. მოგესალმები ელენე. გამარჯობა. ელენე, თუ შეიძლება შენ კურსის შესახებ რომ გვესაუბრო. რა მიიღე შენ self makiage'is, express makiage'is კურსის განმავლობაში? რა ცოდნა მიიღე და სად გამოიყენებ ამ შენ დაგროვილ ცოდნას? პირველ რიგში მინდა მადლობა უთხრა ჩემს ტრენერს მარიშკას და მე ძალიან ბევრი ცოდნა მივიღე, იმიტომ რომ აქამდე არ ვიცოდი არაფრის გამოყენება, არც ფუნჯების, არც მაკიაჟის და არაფრის და ძალიან ბედნიერი ვარ და ამ ცოდნას რა თქმა უნდა წყალს არ გავატან, გამოვიყენებ სახლის პირობებშიც თუნდაც და რავი, ძალიან დიდი მადლობა. კი ბატონო, ელენე, რა გახდა მიზეზი, რამაც 14 წლის ასაკში, სკოლის პერიოდის ასაკში დაინტერესდით ამ კურსით და მოგინდათ, რომ აი ეს კურსი გაგელოთ და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ახალი პროფესია შეიძინეთ. ისეთი პროფესია, რომელიც გახდება თვით შემოსავლიანი და აუცილებლად იქნებით თუნდაც პირველ ეტაპზე, სანამ არასრულწლოვანი ბრძანდებით თვით დასაქმებული. აი რა გახდა ამის მიზეზი? პატარაობიდანვე მქონდა მაკიაჟის მიმართ ესეთი გამყრობა, რომ მინდოდა გამომეყენებინა, ასევე ვხედავდი იმ მშობლელს, რომელიც ხმარობდა უფროსთას და მეც მინდოდა გამომეყენებინა და პატარა ასაკიდანვე ვეუბნებოდი, რომ სწავლა მინდოდა და რადგან უკვე შემეძლო ამ ასაკის ბავშვს, რომ მესწავლა, არ ჩავფლანგე ეს ყველაფერი და მოვედი მარიშკასთან და ვისწავლე. ძალიან კარგი. ელენე, მე მინდა ბევრი წარმატება გისურვო. დარწმუნებული ვარ, როდესაც მოისმენენ ჩვენს სიუჟეტს, ბევრი ახალგაზრდა გოგონას мотиваცია გახდები, რომ ამ ასაკში სწავლასთან ერთად შენ შეიძინე სხვა ახალი პროფესია, რომელიც გახდის თვით დასაქმებულს. გისურვებ ბევრ წარმატებას. მადლობა და ნახვამდის. ქალბატონო მარიშკა, მადლობა ჩვენს სიუჟეტში მონაწილეობისთვის. მინდა რომ გისურვოთ ბევრი წარმატება, ძალიან კარგ საქმეს ემსახურებით და რაც თავარია, აი ეს სწორედ მაკიაჟი არის დღეს და ვიზაჟისტობა დღესდღეობით შრომის დასაქმების ბაზარზე არის ერთ-ერთი მოთხოვნადი პროფესია და ეს ყოველივე შეუძლიათ მუნიციპალიტეტში ადგილზე შეისწავლონ. დიახ. ძალიან დიდი მადლობა ამ მოწვევისათვის, ამ თემით დაინტერესებისთვის და დიდი მადლობა კასპიის თემის რადიოს. მადლობა დაგემშვიდობებით. ნახვამდის.